caught on camera. Ამერიკის გამოძიების ფედერალური ბიუროს განცხადებით, პროსტიტუციას 50-ზე მეტი მოზარდი ჩამოშორდა. მეძავების უმეტესობა 10 წლის ბავშვია. ბოლო 3 დღის განმავლობაში 36 ქალაქში მიმდინარე სპეცოპერაციის შედეგად დაახლოებით 700 ადამიანი დააკავეს. ეს შემოწმება FBI-ის მასშტაბური ოპერაციის ნაწილია, რის შედეგადაც პროსტიტუციას თითქმის 900 ბავშვი ჩამოშორდა. დაკავებულია 60 ადამიანი, რომლებიც ბავშვებს ფულის სანაცვლოდ მეძავობას აიძულებდნენ. ტრეფიკინგი პროსტიტუციის მიზნით ორგანიზებული დანაშაულია. ეს ბავშვები 21 საუკუნის მონები არიან, აცხადებს ფედერალური საგამოძიებო ბიუროს დირექტორის ასისტენტი კევინ პერკინსი. ადგილობრივი პოლიციის ორგანიზებულ სპეცოპერაციაში FBI-ის 1500-ზე მეტი აგენტი და ოფიცერი მონაწილეობდა.